სოხუმის რეჟიმი იმ მოქალაქეებს, რომლებიც ქართულ გვარებს გადაიკეთებენ, ეგრეთ წოდებულ აფხაზურ მოქალაქეობას და პასპორტებს პირდება. დე ფაქტო მართველობა პროცესს აფხაზურ ფესვებთან დაბრუნებას უწოდებს და მიიჩნევს, რომ ადამიანებმა, რომლებმაც წლების წინ აფხაზური გვარები ქართულად გადაიკეთეს, დროა დაკარგულს დაუბრუნდნენ. ადგილობრივი ორგანიზაცია სამურ ზაყნოელ აფხაზთა საბჭოს თავმჯდომარის ინფორმაციით, ამ დროისათვის ქართული გვარი უკვე 400-მდე ადგილობრივმა შეიცვალა. ფაქტს ქართული მხარე ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ნორმების დარღვევა დაღიქვამს. ყოველდღიურად ილახება ადამიანის უფლებები. ამჯერად დე ფაქტო ხელისუფლებამ გადაწყვიტა ადგილობრივი დოკუმენტების, როგორიცაა ეგრეთ წოდებული პასპორტი და მოქალაქეობის სანაცვლოდ, აიძულოს მოსახლეობა, რომ მათ უარი თქონ თავის ეთნიკურ წარმომავლობასა და იდენტობაზე.